მოგესალმებით. ეს ტეგეტას მწვანე გზის რჩევებია, სადაც მე, ნიკა ტეგეტას პერსონალური მენეჯერი, გაგიზიარებ საინტერესო ინფორმაციას ავტომობილის მოვლისა და უსაფრთხო მგზავრობის შესახებ. მანამ სანამ თქვენ საჭესთან ზიხართ, თქვენს უსაფრთხოებაზე ავტომობილის რამდენიმე დეტალი ზრუნავს. ეს დეტალები ერთი სახელწოდების ქვეშ ერთიანდება. ეს არის ავტომობილის უსაფრთხოების სისტემა. და მინდა რამდენიმე ლოგი სწორედ ამ უმნიშვნელოვანეს საკითხს დავუტყვი. პრაქტიკაში განასხვავებენ ავტომობილის უსაფრთხოების აქტიურ და პასიურ სისტემებს. აქტიური სისტემის მთავარი დანიშნულებაა უზრუნველყოს ავტომობილის უსაფრთხო გადაადგილება და მინიმუმამდე შეამციროს შეჯახების რისკი ნებისმიერი მანევრისას. რაც შეეხება პასიურ სისტემას, ის მუშაობაში მოდის შეჯახებისთანავე. ის პასუხისმგებელია მგზავრების უსაფრთხოებაზე. სწორედ ეს განასხვავებს ერთმანეთისგან პასიურ და აქტიურ სისტემებს. იმისთვის, რომ ლოგი უფრო ამომწურავი გამოვიდეს, მოდით დღევანდელ განაცემაში ვისაუბროთ მხოლოდ პასიური სისტემის შესახებ. ავტომობილის უსაფრთხოების პასიური სისტემა მოიაზრებს აირბალიშებს, სამწერტილიან ღვედებს და ავტომობილის კონსტრუქციის იმ დეტალებს, რომლებიც შეჯახების ზეგავლენის შემსუბუქებას ახდენენ. ავტომობილის კონსტრუქცია შემდეგნაირად იყოფა: შეჯახების ზონა, ანუ ავტომობილის წინა და უკანა ნაწილი და სიცოცხლის ზონა. შეჯახების შედეგად ძირითადი დარტყმა ავტომობილის წინა ან უკანა ნაწილზე მოდის, რათა მაქსიმალურად გადარჩეს ავტომობილის სიცოცხლის ზონა. სიცოცხლის ზონაში მთავარულს ასრულებს აირბალიში და სამწერტილიანი ღვედი. საავტომობილო ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოგონება სწორედ აირბალიშია. მაგალითისთვის, 2000 წლიდან დღემდე ამერიკის შეერთებულ შტატებში აირბალიშმა დაახლოებით 50,000 ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა. ეს კი რაოდენობრივად იმდენია, რომ ამდენი ადამიანი ჩვენს დინამოს საფეხბურთო მოედანს სრულად შეავსებდა. აირბაგის მუშაობის პრინციპი მარტივია, თუმცა მასში უამრავი ქიმიური და ფიზიკური პროცესები იღებს მონაწილეობას. ავტომობილის შეჯახების მომენტიდან აირბალიშს მხოლოდ 50 მილიწამი აქვს სიცოცხლის გადასარჩენად. ამ მოკლე დროში სპეციალური სენსორები აღიქვამს შეჯახებას. ქიმიური რეაქციის შემდეგ ავტომობილის სიცოცხლის ზონაში განთავსებული სპეციალური ბალიშები იბერება დაახლოებით 250 მილისაათის სიჩქარით და უკვე 45 მილიწამის შემდეგ აირბალიში მზადაა დარტყმის მისაღები. ყველი არანაკლებ მნიშვნელოვანი დეტალია მგზავრების უსაფრთხოებისთვის. წლების მანძილზე ავტომწარმოებლები იყენებდნენ ორწერტილიან ღვედს. დღევანდელი სახით სამწერტილიანი ღვედი შეიქმნა 1959 წელს. ეს ინოვაცია ეკუთვნის ვოლგოს. აღსანიშნავია, რომ კომპანიამ თავის გამოგონებაზე პატენტი საჯარო გახადა და ბუნებრივია, სხვა მწარმოებლებიც იყენებენ ამას დღემდე. ამ ცვლილებამ შეჯახების შემდეგ სავალალო შედეგების რიცხვი დაახლოებით 40% შეამცირა. საქმე ღვედის სხეულზე განლაგებაშია. ავტომობილის შეჯახების შემთხვევაში დატვირთვა თანაბრად ნაწილდება სხეულზე, რაც მინიმუმამდე ამცირებს დაზიანების რისკს. სწორედ ამიტომ არ არის რეკომენდირებული ბავშვის წინა სავარძელზე ჯდომა, რადგან ავტომობილის პასიური უსაფრთხოების სისტემა არ არის გათვლილი პატარა სხეულის დასაცავად. დღეისთვის სულ ეს იყო. გახსოვდეთ თქვენი ავტომობილი ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე, თუმცა ყურადღებით ყოფნა და ავტომობილის ტექნიკურად გამართულობა აუცილებელია. შევხვდებით შემდეგ პარასკევს.